მოგესალმებით ქრისტეს მიერი სიყვარულით, მოყვასო, ნათესავებო, ძვირფასო მეგობრებო, ქართველებო, გაღონიერდით, გაძლიერდით, გამრავლდით, მშვიდობა გქონდეთ სამშობლოში, ოჯახში, სულში, სამსახურში. ყველაფერი იქნება კარგად, ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს და ოღონდ მშვიდობა იყოს ჩვენს გარშემო, ჩვენი შვილების გარშემო. არაფერია დაკარგული, მე ღრმად მწამს, არაფერია დაკარგული ქართველებისათვის, არც ის მამულები, რომლებიც ძველ ეპოქაში დაიკარგა და ჩვენი რესპუბლიკის გარეთ დარჩა და მეტადრე სულ ახლახან დაკარგული ცხინვალი და სოხუმი, ოღონდ ჩვენ გავმრავლდეთ. ყველგან ცხოვრობენ აი ამ მხარეებში და ამ ადგილებში ადამიანები, რომლებიც სამწუხაროდ დღეს სხვა ქვეყნის პასპორტის მქონენი არიან, თუ სხვა ეროვნება უწერიათ იმ დოკუმენტში და სინამდვილეში ქართველები არიან. მე ამას აი პარალელს გავავლებ რასთან, იცით, რომ მაგალითისათვის მოგეხსენებათ არაბობის ეპოქაში ტაო-კლარჯეთის ძალიან დიდი ნაწილი არმენიის ქვეყნისა და ეკლესიის ქვეშ იყო წლების განმავლობაში, საუკუნეების განმავლობაში და მერე შესაბამისად გადაიგდო რა ეს უღელი იქ მცხოვრებმა ადამიანებმა. ერთ წელიწადში შეიძლება ითქვას მასიურად გაქართველდნენ, იმიტომ რომ მათ ზურგის ტვინში, მათ მოგონებაში, მათ ხსოვნაში და მათ სულშიც ცხოვრობდა ის იდეა, რომ ისინი იყვნენ ქართველები, რომ ისინი უნდა დაბრუნებოდნენ წიაღს, რომ უნდა დაბრუნდებოდნენ მშობლიურ ენას და ასე შემდეგ. არაფერია დაკარგული მეტადრე არ არის დაკარგული ქართული არსი, ქართული ლოგოსი, ქართული სიტყვა, რომ ჩვენ აქ ღმერთმა გაგვაჩინა, ღმერთმა დაგვასახლა ეს ენა, ეს ანბანი და საოცარი საიდუმლოებები ღმერთისგან არის ნაჩუქარი და ჩვენ როგორც ამირანი ეგრე ვართ მიჯაჭვულები აქაურობას რაღაცა საიდუმლოსათვის, რაღაცა საჩუქრისათვის, რაღაცა საოცრებისათვის და ძალიან დიდი მადლობა ღმერთს ამისათვის. ეს ჩვენი მისიაა, ჩვენი უკვდავი და მუდმივი შთამომავლობის წინაშე და კაცობრიობის წინაშეც რა. კაცობრიობას თავისი ფესვების აღმოჩენა თუ უნდა, აუცილებლად უნდა ჩამოვიდეს მცხეთაში, აუცილებლად უნდა ჩამოვიდეს ჩვენს უნივერსიტეტებში, ჩვენს არქივებში, ჩვენს მუზეუმებში, სამეცნიერო ორგანიზაციებში. რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნებშიც არის დაფანტული ქართული ხელნაწერები, ქართული ცნობები და ასე შემდეგ და აი ყველაფერს აღმოაჩენს ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებულები ამაში რა. მოგესალმებით არა მარტო მე, არა მხოლოდ მე, არამედ ჩემი ძვირფასი მეგობარი, საამაყო მეგობარი, დიდებული ქართველი სწავლული კაცი, ბატონი ელიზბარი. ელიზბარ ბზარაშვილი, იგივე საჩინო გრაკლიანი, როგორც იგი წარმოდგენილია სხვადასხვა ინტერნეტ რესურსებში. და მე ეხლავე მინდა ესეთი რამე გითხრათ. არა მარტო თქვენ გითხრათ, არამედ გთხოვოთ თქვენ, რომ გადასცეთ, თუ ხმა მიგიწვდებათ უნივერსიტეტებში, სამეცნიერო აკადემიაში, სასწავლო ცენტრებში, მუზეუმებში და ასე შემდეგ, რომ აი ამ ადამიანმა წაიკითხა გრაკლიანის წარწერა 30 საუკუნის წინანდელი. აი აქ ქართლის გულში არსებული და ჩვენ ხლა პატარა ერი ვართ ხალხო, ყველა ყველას იცნობს, ყველა ყველას ემეგობრება, ყველა ყველას ენათესავება და გამორიცხულია რომ ადამიანთან ვერ აღმოაჩინოს კავშირები და წინ დაგხვდებათ ეგ უხერხულობა, წინ დაგხვდებათ ეგ უხერხულება, რომ წლების განმავლობაში უგულებელყოფდით ამ ადამიანის აღმოჩენას, ამ ადამიანის კვლევას და მომიტევეთ, კარგად გამიგეთ ეხლა ყველას შესაბამისად დიდი მადლობა, ვინც მიიწვია და მოусმინა ამ ადამიანს, მაგრამ სირცხვილი იმ ადამიანებს, ვინც ამ ადამიანის დასკვნას, გარჩევას, კვლევას არ ისმენს აკადემიურ დონეზე. ასე რომ თუ ხმა მიგიწვდებათ, ზოგი თქვენი ნათესავი იქნება, ზოგი თქვენი ახლობელი იქნება დეკანებისადმი, კათედრის გამგეებისადმი, მუზეუმებისა თუ სამეცნიერო ორგანიზაციის ხელმძღვანელებისადმი, შესაბამისად მინდათ გთხოვოთ, რომ ეს ადამიანი მოიწვიეთ, დაუსვით ჩამჭრელი კითხვები. დააყენეთ შესაბამისად სამეცნიერო დასკვნების წინაშე, რაღაცა მეთოდოლოგიის წინაშე და აკადემიურ გარემოში ან გადახაზეთ მისი ნაშრომი და დაიწუნეთ, ან აღიარეთ. შენდობას ვითხოვ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობარო, ღმერთმა გაგაძლიეროს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მე კი არ მეთანხმები, არამედ მე რო ვიზიარებ შენ დასკვნას,. იმაში, რომ ჩვენ შესაბამისად საოცარი წინაპრები გვყავდნენ, რომელთაც წვდომა ქონდათ ან ბანთან, თვლასთან, გაზომვასთან, აღწერასთან და ასე შემდეგ და გაცილებით, ხშირ შემთხვევაში გაცილებით დიდი გონებანი იყვნენ მაგალითისათვის 40 და 50 საუკუნის წინ ჩვენი წინაპრები, ვიდრე დღეს არიან რა. თორე ესეთ შეცდომებს არ დაუშვებდით, როგორი შეცდომებიც ან ნაღმებიც დაუშვა და დაალაგა საბჭოთა ისტორიოგრაფიამ. ღმერთმა გაგაძლიეროს. გამარჯოს ბატონო ნუგზარ. დიდი მადლობა მოწვევისათვის თქვენ სამეფო არხს. მართლაც გეთანხმებით, მართლაც ნამდვილად დიდი წინაპრები გვყავდა, დიდი გონებები და ჩემი აქ სტუმრობები ძირითადად მათ დიდ გონებას ეხება, რაც მათ აღმოაჩინეს სამყაროს კანონზომიერებებიდან, შექმნეს მერე გარკვეული სისტემები და რაც მერე წილად მხვდა, რომ აღმომეჩინა მერე თავიდან და მერე თქვენამდე მომეტანა. მინდა გესაუბროთ ამ გადაცემაში მოცულობით სისტემაზე, ჩვენ წინა გადაცემაში წონით სისტემაზე ვილაპარაკეთ, სადაც ვნახეთ, რომ პირველი პირველი წილი, რომელსაც მერე წილი დაარქვეს ჩვენმა წინაპრებმა, ჭ ასო იყო, ან 32, თუ მძიმეს ჩამოусმევდი 3.2, რომელიც გვხვდება სხვადასხვა წონით სისტემაში. მაშინ ჩემი აღმოჩენები და დაკვირვებებით ამ ბანს მარტო რიგითი ნომრები ჰქონდა, ანუ არ ქონდა რიცხვ-მნიშვნელობები, ვთქვათ, ახლა ვთქვათ კ მე-11-ია და 20-ია, აი ეს 20 რო არის კ, ეგ არ ქონდა, ვთქვათ, ლ რომ მე-12-ია და 30-ია, ეგ არ ქონდა, ქონდა მარტო კ იყო მე-11, ლ მე-12. დაახლოებით რამდენი ხნის წინ? რიგში. ნუ ალბათ დაახლოებით წარღვნამდელი ვითარება არის. უძველესია ეს წონითი სისტემა, ან აი მაგასთან ახლო ხანებში თუ გავყვებით ბიბლიურ ქრონოლოგიას, აი ესეთი უძველესია ეს წონითი სისტემაც, რომელშიც ეს პირველი პ, ეს ჭ გამოიყენებოდა. აგერ ნახეთ და ჩამოვთვალეთ ჩვენ რომ წონით სისტემაში ეს მათემატიკა ვნახეთ, ანუ ქართული ანბანის რიგითობებით შესრულებული ნამრავლი მათემატიკა, ანუ უბრალო კი არა, ნამრავლი მათემატიკა, რომელშიც ფაქტიურად შეცდომა გამრიცხულია, იმიტომ რომ სიტყვაა შედგენილი რიგითობებით და მერე ერთმანეთზე ნამრავლი გაძლევს გარკვეულ ჯამს, რომელიც წონით სისტემაში ჯდება. ნახეთ, რომ წონა შედარებით ახალი რა, ეგეც დაახლოებით 5000 წლის არის, ახალი პით გაკეთებული არის, რომელიც 22-ში 7 ჯერ ეტევა, 22-ის 7-ზე გაყოფით არის 3.14, 28 571.4 და წონა არის აი ეს ერთ-ერთი მთავარი საყრდენი 704 იმ სისტემისა, რომელიც 726 გრამს უდრის. ეს სანამ გრამობით სისტემას სანამ მოცულობით სისტემას აღმოაჩენდნენ და აქამდე მივიდოდნენ. ჩვენ ვთქვით, რომ ეს პირველი ერთეული არის, ანუ ერთი ქართული მინა არის ეს გება, იგივე 352, წონა არის მისი მესამოცედი ნაწილი, ანუ დაახლოებით 6.05 გრამი თანამედროვე გაგებით. უფრო მსხვილი ერთეული იყო გებაზე შეწყვილებული გება, რომელიც ასევე მერე გავრცელდა მთელ მსოფლიოში და შეწყვილებული მინა იყო ხოლმე, ანუ ორმაგი მინა. ეს არის 726 გრამი, ანუ 704 ერთეული, 704 რკ ამ ქართული წონით სისტემისა და ნუ არ ვთქვით მაშინ ჩვენ რომ ქონდა ასევე თავისთავად ცხადია ტალანტის, შემდგომში რომ მსოფლიომ ტალანტი დაარქვა, ანუ 60 გებას 60 მინის აღმნიშვნელი, ეს იყო მერე მომდევნო ხანის ქართულ სამყაროში გავრცელებული სიტყვა ღვაწლი, ანუ ღვაწლი არ არის, ვთქვათ, ვიღაცისთვის რაღაცის ჩუქება, ღვაწლი ამ შემთხვევაში შენ რომ რაღაცას მოიღვაწებ, რაღაცას რო იშნობებ, ეგ არის, ნუ ჩვენ ვთქვით, რომ წ-ს მაშინ ცვლიდა ჭ ასო, ანუ ჭ იყო პის ნიშანი და მერე როცა გახდა წ, ჭ-ს შემცველი სიტყვები ბევრი გადაკეთდა წ-ს შემცველად და ღვაჭლი მაგალითად წ-ს მაგივრად რო ჭ ჩასვა, ჩვეულებრივ არის ერთი ქართული ტალანტი, ანუ 21120 ერთეული, ანუ 21 კილო და 780 გრამი. ასევე იგივენაირ ერთეულს იძლევა ბოძვი, ანუ მერე ბოძება ღვაწლი თუ შენი ნამუშევარი იყო, ბოძება უკვე სხვებს რო აჩუქებდნენ, სხვას რო მიცემდნენ, რაღაცას მიუბოძებდნენ, ეგ იყო და მთელი შუა საუკუნეები ჩვეულებრივი სიტყვა იყო, რომელსაც იყენებდა შუა საუკუნეების საქართველო ლიტერატურულ ძეგლებში. ბოძვიც არის ჩვეულებრივი ერთი ქართული ტალანტი, 21120, ანუ ორივე ეს სიტყვა ღვაწლი და ღვაჭლი და ბოძვი არის ორივე ერთი ქართული. ტალანტის ოდენობისა, ამასობაში ქართულ ჩვენმა წინაპრებმა მათემატიკურად მნიშვნელოვანი აღმოჩენა გააკეთეს, მათ აღმოაჩინეს 216, ანუ ეს ესეთი ერთეულია, რომელზეც მერე ქართული მოცულობის სისტემა დაემყარა ბატონ ნუგზარ, ეს არის 0.6 ან თუნდაც 6 აღებული კუბში, ანუ 6 6 6-ზე, სიგრძე, სიგანე, სიმაღლე, რითაც მიიღება 216. 216, ანუ ქართულ მერე როცა რიცხვითმნიშვნელობები შემოვიდა, იკითხება როგორც სივ და მერე აქედან წარმოიშვა ვთქვათ იგივე გასიება, გასივდა, ანუ სივი თავის მნიშვნელობით დაწვრილებითად არის ერთი კუბური სანტიმეტრი და ვფიქრობ, რომ სანამ მივიდოდნენ სანტიმეტრებამდე, მივიდნენ უფრო გრამამდე, ნუ მიუხედავად იმისა, რომ ერთი კუბური სანტიმეტრი იგივე ერთი გრამია, ჯერ მივიდნენ გრამამდე. ანუ ამ შემთხვევაში ეს გამოიწვია დროითი სისტემის აღრიცხვამ წლის წვეთებში და დაიწყეს დროის აღრიცხვა წვეთებში. წყალს ესეთი თვისება აქვს, რომ ჩვეულებრივი თავისუფალი ვარდნით ერთ წამში, თანამედროვე გაგებით რაც არის ერთი წამი და რასაც ჩვენი წინაპრები წუთს ეძახდნენ და შებრუნებით იყო წამი და წუთი, 20 ცალი წვეთი ვარდება, ანუ ერთი ცალი, ერთი წამის მანძილზე ვარდება ერთი წვეთი, 20 წამი ჭირდება თანამედროვე გაგებით, რომ ჩამოვარდეს ერთი გრამი. და ანუ შესაბამისად 3 გრამი წყალი ჩამოდის ესეთ ბუნებრივი წვეთვით, 3 გრამი წყალი ჩამოდის თანამედროვე ერთი წუთის შემთხვევაში. ანუ მაშინდელ წამში. მაშინდელ წამში. ანუ წუთვა სწორედ მაქედან დაერქვა, ანუ წამი რო წვეთები ჩამოდიოდა ხოლმე და საბოლოოდ ვფიქრობთ, რომ აი მაშინ როცა დაიწყეს უკვე ამ მოცულობით სისტემის წარმოქმნა, ჯერ დაიწყეს წყლის წვეთზე გამოყენება და საბოლოოდ ნახეს, რომ ეს 20 წვეთი არის ერთი გრამი და სავარაუდოდ მაგან წარმოშვა ქართულში სმა, ანუ შესმა რაღაცის, იმიტომ რომ ს 20 არის ს მეოცე ასოა ს ქართულ ანბანში და ამ შემთხვევაში შესმის ფუძეა სუფთა ს, ანუ 20 რო იქნება და იმ ერთი გრამიდან წარმოიშვა მერე შესმა. ამასობაში, როგორც გითხარით, 3 გრამი ჭირდება წყლის ჩამოსვლას უკვე თანამედროვე გაგებით ერთ წუთში, ანუ მაშინდელ წამში და ვფიქრობ, რომ სანამ წ გახდებოდა ეს წამყვანი პის ასო და ჭ იყო მაშინ ჯერ კიდე, იქნებოდა ეს სამი ალბათ იქნებოდა როგორც 3 გრამის აღმნიშვნელი და მერე ძველ ქართულში შესუმა არის და ვთქვათ იგივე მეგრულში და ლაზურში სამი სუმ არის, ანუ შესუმა, ანუ სამი ერთ წუთში ჩამოსული 3 გრამისგან ნაწარმოები სიტყვა შესვმა. და საბოლოოდ ასე იგივე მეთოდით გამოდის, რომ ერთ საათში, ანუ ერთ ჟამში 180 გრამი წყალი ვარდება, რომ დაითვალოს ის წამების რაოდენობა 3600 რამდენიც არის ერთ ჟამში და რადგანაც 180, ნუ ჯერ კიდე რიცხვებით წერდნენ, ანუ არა რიცხვითმნიშვნელობებით, არამედ რიგითი ნომრებით და ამ შემთხვევაში 180 და ვთქვათ 18 მიფიქრე რომ დაახლოებით ერთი და იგივე იქნებოდა, იმიტომ რომ ერთი ნოლი აქვს და ნოლს როგორც წესი ქართული სისტემა არ ცნობს მერეც არა აქვს ნოლი და მე-18 ასო იყო ჟ, ჟ-ს ქვია ჟანი, ბატონო ნუგზარ და ჟანი მერე ამ დროის ერთეულს 180 გრამი რო ჭირდებოდა დაერქვა ჟამი, მოგეხსენებათ, ნუ ჟამი უკვე მათემატიკური მაგალითია, რამდენი წამიც არის მასში, ჟ გამრავლებული მ-ზე, ანუ 3600, უკვე როცა რიცხვითმნიშვნელობები შემოიღეს და ვიფიქრე რომ თავიდან შეიძლება ერქვა ჟანი და მე აღმოჩნდა რომ ქალბატონი თამარ დოლაქიძე დამეხმარა ამაში, აღმოჩნდა რომ მეგრულში დღესაც ჟამი როგორც ჟანი ესე ითქმის, ანუ ნამდვილად იყო ეგ პერიოდი, როცა 180 რომ გამოეხა, 18 რომ გამოეხა და 180 იმ ერთ საათს დაარქვეს ჟანი და მერე უკვე რომ მათემატიკური მაგალითი ეწოთ, რამდენი წამი შედიოდა მასში, უკვე იქცა მოგვიანებით, ცოტათი მოგვიანებით იქცა ჟამად. ძვირფასო მეგობარო, 20 ფილოლოგზე მაქვს ნაკითხი და ვერავინ ვერ მეუბნება სავარაუდოდ. და ეხლა აი თქვენ გეკითხებით და თქვენ მიერ ხსენებულ დიდებულ ქალბატონს თამარ დოლაკიძეს. აი ეს როდის არის მოფიქრებული, მოგონებული, შექმნილი ქართულ ასონიშანთა სახელწოდებები, ჟანი, ან, ბან, გან, დონ, ენ, როდინდელია? როდინდელია? როცა მივალ ამ ბანის მართლა ამ ბანის გაქვს პასუხი მაგაზე? ძალიან გამახარებ. მაგაზე დაახლოებით. ვერავინ ვერ მიპასუხა. ვიტყვი მაგაზეც და ვილაპარაკებ ჯერ ეს დროის აღრიცხვის წამობრივი ანუ წვეთობრივი სისტემა მოვრჩეთ. საბოლოო ჯამში, რადგანაც მაშინ ჯერ ანუ ქონდათ უძველეს ხანაში დაზუსტებული, რომ 24 საათი არის დღე-ღამეში და არა 23 საათი და ანუ არასრული 24 საათი. ამ შემთხვევაში დღე-ღამეში გამოდის 86400 წამი, თუ 24 საათს ჩათვლი და თუ ზუსტად დაითვლი 86164. ძველად ჯერ არ ქონდათ დაზუსტებული რომ ზუსტი წამების რაოდენობა, ამიტომაც თუ აიღებ ამ 86400 წამს დღე-ღამეში, 4320 გრამი ჭირდება, ანუ 4 ლიტრა და 320 გრამი წყალი ჭირდება, რომ ჩამოვიდეს და გაგიკვირდება და მაშინ როგორც ვთქვი, ნახეთ, წ-ს ხშირად ჭ ცვლიდა და ახლა თანამედროვე ქართულ ენებშიც ქართულ ს-ს მეგრული და სვანური ხშირად შ-თ ცვლის და ვიფიქრე, რომ იქნებ ამ უძველეს ხანაში, აი წარღვნასთან მიახლოებულ ხანაში, მაშინ საერთოდ ქართულში სულაც შ იყო და აი წესი, ხო, ახლა ვიცით რაც არის წესი, რაღაცა აუცილებელი, რომლის დარღვევაც არ შეიძლება და ნუ წ-ს ჭ-თ შევცვალე, ს შ-თ და ჭეში, ანუ ესეთი ჭეში არის ნამრთი მათემატიკური მაგალითი, თუ გნებავთ ჭ-ს სამ მთელ ორად წარმოადგენ და ის ჩათვლი, ან ჭ-ს 32-ად წარმოადგენ და ბოლო ის არ ჩათვლი და ზუსტად იღებ 4320 გრამს, ანუ დღე-ღამეში რა რაოდენობის გრამების ჩამოდიოდა იმ საწვეთურიდან რო დრო დაეთვალა, მაგას დაარქვეს ჭეში, ან წესი. ეგ იყო წესი, რომ დღე-ღამეში წამების რაოდენობას ითვლიდა. ანუ მოგეხსენებთ, გითხარით რომ არაა სინამდვილეში ეს სწორი, მერე ბოლოს დათვალეს და ალბათ 100 წლეულების მერე და აღმოაჩინეს, რომ არაა დღე-ღამეში 86400 წამი, არამედ არის 86164 წამი და ახლა ხო მაგალითი აქვთ, ანუ ჭეში წესი და აქედან გამომდინარე მოიგონეს, რომ თურმე რაღაცა რო არის ჭეში, კიდე არის რაღაცა რაც ამაზე მნიშვნელოვანია და ხო წესზე მეტი და მოიფიქრეს, რომ ანუ რაღაც სიმართლე, სინამდვილე რაც არის, ანუ ნამდვილი რაც არის, ვთქვათ ამ შემთხვევაში მათემატიკური მაგალითია, ხო? ეს წესზე მეტია, ანუ ჭეშზე მეტია და მოიფიქრეს სიტყვა ჭეშმარიდი. ანუ ის რაღაცა რაც ჭეშს აგარიდებს, აღარაა აი ჭეში იყო წესი. სიმართლეზე მაღლა რო ხო, კი ბატონო, ეგ არის 111 რიგითობებით, 111 არის იგივე ბორჯღალას რიცხვი, იგივე სამი ერთიანი არის, ქართულსაც 111 აქვს, ანუ 1110-ია მერე ქართულ და ანუ მნიშვნელოვანია, შეგიძლია სამებათაც ჩათვალო, სამი ერთიანი, 1 1 1 ამ შემთხვევაში და ნუ გამოიგონე ეს სიტყვა ჭეშმარიდი და ალბათ მერე როცა უკვე კალენდარულ სისტემაში უზუსტესი მზის კალენდარი გამოიგონეს, რომლის ციკლებიც იყო 128 წლიანი, ჭეშმარიდი 111 იქცა ჭეშმარიტი 128-ად. ანუ მიუთითეს, რომ ეს კალენდარი 128 წლიანი ზუსტია და ჭეშმარიტია და საბოლოოდ ესეთი ნუ ჭეში არის 4320 და მერე როცა ჩაასწორებ ამას და ზუსტად შეუსაბამებ დღე-ღამეში წამების, წვეთების რაოდენობას, ანუ რამდენი გრამი ჩამოვა, გახდა მიიღებ 4308-ს, ანუ 4308 გრამი ჭირდება, რომ ჩამოვიდეს ის რაოდენობა, რაც დღე-ღამეში წამებს დაითვლის და თუ წაიკითხავ პოზიციურად, ანუ ასოებით, D, ანუ 4, 3 და 8, D, G, H, ანუ დღე-ღამეში რამდენი წვეთიც ჭირდება, რომ წამები 86164 წამი დაითვალო, იღებ პოზიციურად DG, ანუ რაც ფაქტიურად დღის დასაწყისია, ანუ სიტყვა დღე აქედან დაიწყო წარმოშობა, როცა 24 საათში, არასრულ 24 საათში რამდენი გრამი წყალი სჭირდებოდა დროის აღრიცხვას. ნუ ეს რომ ნამდვილად ასეა, ამაზე შეიძლება დავიმოწევთ, ვთქვათ, დროის მდინარება მაგალითად, ან თუნდაც სიტყვაზე წყალნი წავლენ და წამოვლენ ქვიშანი დარჩებიან, ეგეც დაახლოებით ეგეთი სისტემა, ალბათ ვფიქრობ, რომ წყლის და ქვიშის ერთობლიობით ითვლიდნენ, რომ წნევა დაებალანსებინათ და სავსე ჭურჭლიდან მოგეხსენებათ მეტი წნევით ჩამოდის და ნაკლულიდან ნაკლები და მერე არევა მოხდება და დროს ზუსტად ვერ დაითვლი. ნუ ერთ სიტყვით ესეთი სისტემა ააწყვეს და საბოლოო ჯამში ამ 216-ის მეშვეობით უკვე დაიწყეს მოცულობითი სისტემის აწყობა. ასევე ამ პერიოდშივე გაჩნდა. აი ვთქვათ 216 რომ ნამდვილად არსებობს, აი ხო ვთქვით რომ 704 არის ანბანურად იკითხება ღიდ და ორი მინის, ანუ ორი გებას შეწყვილებული მინის 726 გრამის აღნიშნული არის ეს ხო? 216-ს თუ აიღებ 4-ზე არის 864, ანუ ამ შემთხვევაში 216 4-ზე 4 გრამი არის რა, 4 გრამი რაღაცა. და 864 იკითხება როგორც ყიდ, ანუ იოტათი იწერება, 60 იოტა და როცა უკვე გადავიდნენ რიცხვის მნიშვნელობები მიანიჭეს, 4 216 არის ყიდ, საიდანაც საბოლოოდ ეს ღიდ 704 ამ ყიდ 864-ით ჩასწორდა და გაჩნდა აქედან ქართულში უკვე გამართული ყიდვა. ანუ ყიდვა არის დაახლოებით 4 გრამის რაღაცის ყიდვა თავის მათემატიკურ აზრში, შინაარსში. და საბოლოოდ ჩემი დაკვირვებით ვფიქრობ, რომ მაშინ თავიდან ვფიქრობდი, რომ ფარნავაზმა გახადა ანბანი 38-იანი, მაგრამ ვფიქრობ, რომ სწორედ მაგ დროს გახდა აი უძველეს ხანაში 38 ასოვიანი და მანამ იყო 36-იანი თავისი ვიეთი და აუცილებელი გახდა, რომ ანბანი გამختارიყო 38 ასოვიანი, რადგანაც აი ამ მოცულობით სისტემამ მოითხოვა, რომ ანბანს ქონოდა 38 ასო, ნუ მათ შორის 37 ნომრიანი და რიცხვიანი. ვიეთს მოგეხსენებათ, არც რიგის ნომერი აქვს და არც რიცხვი, განყენებული ასოა ქართულ ანბანში. აქედან გამომდინარე, გამოვიდა, რომ დაიწყეს ამ მოცულობით სისტემის შექმნა თავიდან, ნუ ეს წონით სისტემა ძალიან ძველია, ისეთი ძველია, რომ ფაქტიურად დედამიწაზე მარტო ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ და ქვეყნები არ იყო, რომ ამ ქვეყნებისთვის მიენიჭებინათ და სახელები. შესაბამისად, მერე უკვე შემდგომში რა აღმოჩენებიც ჰქონდათ ჩვენ წინაპრებს, იგივე კალენდრები, იგივე მაგალითად მზის გადახრის კუთხეზე დაკვირვება, მაგალითად იგივე აი ეს მოცულობითი სისტემა, ყველა არსებული ცოდნა, რაც იპოვეს ჩვენმა წინაპრებმა, ყველა გამოიყენეს როგორც საქართველოს დღევანდელი კუთხეების, ასევე ძველი მსოფლიოში მცხოვრები ჩვენი წინაპრების სხვადასხვა ტომების აღსანიშნავად. ანუ ზოგისთვის გამოიყენეს წონით სისტემიდან, ოღონდ მერე უკვე გრამობაში გადაყვანილი, ზოგიერთისთვის გამოიყენეს მოცულობით სისტემიდან და შესაბამისად მათი სახელები რაღაცას ნიშნავს, ანუ რაღაცა რიცხვს იძლევა, რომელიც რომელიღაცას ჩვენი წინაპრების აღმოჩენებს შეეფერება, შეესაბამება და ამ შემთხვევაშიც გადაწყვიტეს, რომ მიენიჭებინათ რიცხვ-მნიშვნელობა, იმიტომ რომ უკვე მოცულობით სისტემას სჭირდებოდა დიდი რაოდენობის რიცხვები, ან დიდი მასშტაბის მილიონები და მილიონებზე მეტი და უკვე მარტო რიგითი ნომრებით, რომლებიც ყველაზე მეტი შეიძლება ქონოდა ვთქვათ 37, იმიტომ რომ 37 ასო გახდა ჰოე და 37-ით რამდენზე უნდა გააკეთო, რომ მილიონები იანგარიშო, ხო? აქედან გამომდინარე მიანიჭეს სწორედ ის მოცულობითი სისტემის გამო მიანიჭეს ის რიცხვ-მნიშვნელობები, რომელიც მერე ანბანმა დღესაც აქვს და ჩვენი წინაპრები ამას იყენებდნენ კიდევაც როგორც რიცხვ-მნიშვნელობებს, ანუ მათემატიკური რიცხვები ჩვენთან არ იყო, სანამ ეგრეთ წოდებული არაბული არ შემოვიდა შუა საუკუნეებში და მერეც უკვე კიდევ ძალიან დიდხანს ამის მე-19 საუკუნემდე ისევ იყენებდნენ ანბანის რიცხვ-მნიშვნელობებს როგორც მათემატიკურ აღნიშვნებს. და მაშინ ესეთი ნახეთ წინა გადაცემებში ნახეთ, რომ ანუ სიტყვა ქართუ არის მზის ზუსტი კალენდრის ფორმულა, ანუ რიგითობებით რომ გაამრავლებ ქართულს ერთმანეთზე, იღებ 90288-ს, რომელსაც კალენდრის პრინციპს თუ გამოაკლებ, ანუ 4 124, ანუ 4 წელიწადი უნაკო და 124 ნაკიანი, ან პირიქით წამების რაოდენობას თუ გამოვაკლებ 90288-ს, ანუ 86164-ს იღებ 424, რაც არის კალენდრის პრინციპი. 4 წელი უნდა იყოს 128 წელიწადში უნაკო და დანარჩენი 124 უნდა იყოს ნაკიანი. და ასევე ქართუ აღმოვაჩინეთ, რომ ქართუ კიდევ ერთი სისტემის ფორმულა იყო, ეს არის სწორედ ეს ზემოთ ხსენებული მოცულობითი სისტემა. ქართუს ოღონდ თუ გაამრავლებ უკვე არა რიგითობებით, არამედ რიცხვ-მნიშვნელობებით, ანუ ქ 600-ია, ა 1-ია, რ 100, თ 9 და უ 400 იძლევა 216 მილიონს. ამ 216 მილიონმა აღმოვაჩენინა სწორედ ეს 216 და საბოლოოდ მაგალითად სულხან-საბას უწერია, რომ მილიონი ქართულად არის უშქი და უშქ არი. ანუ ამ შემთხვევაში რასაც ვაკვირდებით ხოლმე მსგავს სიტყვებში არი ითვლება როგორც არის. ანუ ეს რაღაცა არის და ფულზე უნდა ყოფილიყო უშქი და რადგანაც უშქმაც, ანუ ერთმანეთზე ნამრავლში უშქმაც მოგვცა 216 მილიონი, ჩავთვალით რომ არის დაბოლოება არის, ანუ მილიონი არის დაახლოებით, ანუ 216 მილიონი არის და 216 მილიონს თუ გაყოფ 216-ზე, რომ მიიღო ერთი გრამი, გამოდის 1 მილიონი გრამი, ანუ 1 მილიონი გრამი ამ შემთხვევაში არის ზუსტად 1 მეტრ კუბი, ანუ 1 მეტრი, 1 მეტრი, ერთ მეტრზე, რომლის ფორმულაც არის ქართულ ამ შემთხვევაში, ასევე ეთანხმება უშქს, რომ უშქიც არის მილიონი, ანუ უშქი არ ნიშნავდა სულხან-საბას განმარტებით 216 მილიონს, ეს რიცხვი საერთოდ დაკარგული იყო, პირდაპირ მილიონს ნიშნავდა, რადგანაც თუ 216 მილიონს გაყოფდი მერე 216-ზე მიიღებდი გრამს, ანუ მილიონ გრამს და ესე ჩამოყალიბდა ქართული წონითი სისტემა. ამ შემთხვევაში უამრავი სიტყვაა წონითი არა, მოცულობით სისტემა, უამრავი სიტყვაა ქართულში ნაწარმოები, აქ არის გამოყენებული ბევრი მათემატიკური ფორმულა, ოღონდ პირდაპირი მათემატიკური ფორმულები, ესე არა რომ π r კვადრატი და ეგენი არა, ესე პირდაპირ, აი მაგალითად სიტყვაზე კუბი რომ გადაიყვანო სფეროში, ანუ რა ბურთიც ჩაეხატება, ბირთვიც ჩაეხატება კუბში, 1.3 3 3 3 რაღაცზე უნდა გაყო, რომ ჩამოიყონო. აი მაგალითად სიტყვაზე 1 მილიონ კუბურ სანტიმეტრში რომ ჩასვა ბირთვი, ზუსტად როგორიც ჩაეხატება, 750,000 არის, ანუ უნდა გაყო 1.3 3 3 ეგეთი უსასრულო და საბოლოოდ იღებ 750-ს. იგივეს ადასტურებს, რომ ნამდვილად ესე იყო სიტყვა წყუ, ანუ წყუ თანამედროვე ქართულ ენებში მეგრულშია წყალი და თუ წყუს ერთმანეთზე, ანუ წ-ს გამოიყენებ როგორც პის, ხო, ამ მოცულობის სისტემისათვის ახალი პი გამოიგონეს ჩვენმა წინაპრებმა, მანამდე რო იყო ეს ჭ შეცვალეს, ხო, ჭ შეცვალეს 3.2, შეცვალეს 3.25-ით და 3.25 ისეთნაირი მრგვალი პი არის, რომ რიცხვების ერთმანეთზე გამრავლებით მრგვალ რიცხვებს გაძლევს. რა ვთქვათ, წ-ს მაგალითად თუ აიღებ 3.25-ს და გაამრავლებ ყ 800-ზე და უ 400-ზე, იღებ პირდაპირ მილიონს. ამ შემთხვევაში რო იჯდეს მაგალითად აი 22-ში რო 7 ცალია ეგეთი პი 3.14 22 571 4, ის მეათედებიან სიძ, ანუ არ ამრგვალებს და ეს 3.25 ამრგვალებს, ანუ ზუსტს გაძლევს და შესაბამისად ჯერ ეგ ეტაპი იყო, ანუ მოცულობით სისტემაში იპოვეს ეგ პი, რომელიც მრგვალ რიცხვებს იძლეოდა, ოღონდ უფრო ზუსტი იყო თავისთავად ცხადია ვიდრე 3.2, ანუ კიდევ კიდევ უფრო რაც აჩვენებს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდნენ სიზუსტემდე, ანუ ეს არაა მარტივი რაღაცა, იგივე ეგ 22-ში რო 7 ცალი ეტევა, ეგეთი პი მესამე საუკუნეში ქრისტე შობამდე აღმოაჩინა არქიმედემ, ანუ მანამდე ჯერ მსოფლიომ არ იცოდა და ამიტომაც ეგეთი მარტივი საპოვნელი არ იყო და ეს ნაბიჯ-ნაბიჯ რომ მიდიოდნენ და ცოდნას ავითარებდნენ და გამოცდილების ხარჯზე უკეთეს პის აღმოაჩენდნენ კიდე, ეს ჩანს ამ ქართულ მაღალი ალბათობით აქედან არის იმპორტირებული არქიმედესთან. ხო, თავისთავად ცხადია, აბა როგორც ვთქვათ, სიტყვაზე პითაგორაზე ამბობდნენ, იგივე ბატონი კია კვაშილოვა, როგორც ვთქვით, რომ წარმოშობით კოლხი იყო, ესეთი კვლევებიც აქვს. თავისთავად ცხადია, ხა პითაგორა თუ მოხდებოდა ყველა ვარიანტში მაგ სამყაროდან ძალიან ბევრი რაღაცა ბერძნულში. ნუ წყუცა წყუ პირდაპირ გალაქტიონს პარავდნენ რითმას და ეხლა. ხო, აქედან იმას რომ ხო თან ჩვენი ხო არ იყო ჩვენი ხო არ იყო დაწერილი რომ ფაქტიდან მოგეპარა, ეს სიტყვებში ჩატეული ცოდნა იყო და ფაქტიურად ვერც ვერავინ ვერ გაიგებდა რომ იპარავდი, იმიტომ რომ ფაქტიურად არავინ არ იცოდა რომ ეგ ცოდნა იყო. ანუ მარტო გარკვეულ წრეს ქონდა ცოდნა რომ მაგალითად ეგ სიტყვები რაღაცას ნიშნავდა. ნუ წყუ წყალი არის და წყუ პირდაპირ მილიონი, ანუ 216 მილიონი არა, პირდაპირ 216 მილიონი ანუ 1 მილიონი სივა არის პირდაპირ. ასევე წყალი მაგალითად სრულად თუ გაამრავლებ წყალი ერთმანეთს და წ 3.25-ად ჩათვალე 750,000-ია. ანუ წყალი არის ბირთვი, რომელსაც ჩახატავ წყუში. ანუ 1 მილიონ კუბურ სანტიმეტრში რო ჩახატავ ბირთვს, ეგ არის 750, ანუ 1, ანუ ამ შემთხვევაში ქართულ სამყაროსაც როგორც ვთქვით, ბევრი აქვს ეგეთი უცნაური სიტყვები, აი ვთქვათ მისამღერები, ვთქვათ ზღაპრის გმირები, რაღაც მსგავსი რაღაცა, რომელიც თითქოს ერთ სიტყვით არაფერი. აი მაგალითად სიტყვაზე რო ვაკვირდები ახლაც ქართული შორისდებულებიც ან ქართული ზედსართავებიც რაღაც იდეა, აი ვთქვათ სიტყვაზე იგივე რო ვთქვათ თქვა ფორმულა როგორ უნდა გადაიყვანო ბირთვი კუბში, 1.3 3 უნდა გააკეთო, ხო? ეგ რო დაწერო ქართულ ამბანით, უნდა დაწერო ამ პოზიციურად აგ და ბოლოში ვთქვათ ბრუნვის ნიშანი ი, აგი, ან უნდა დაწერო მათემატიკურად იგ, ანუ 13, ხო, 1.3, ხო? ანუ მაგალითად იგი, აგი, ეგ შორის ჩვეულებრივ აღნიშნავს ფორმულას, რომლითაც გადაყავს სფერო. კუბში და აი მაგალითად გურულზე შაყიდობენ ხოლმე, ხო, რომ აგია, იგია, აგია, აგი, იგი და სინამდვილეში დაახლოებით ეგეთი მტკიცებაა, მათემატიკური მტკიცება, რომ აგი, იგია, ანუ 1.3 3, იგივე 1.3 3-ია და იგივე, ანუ ოღონდ ერთი პოზიციურად არის ჩაწერილი და მეორე არის მათემატიკურად, ანუ 1 და 3, ანუ ა, გ, ან კიდევ I, G, 13, რომელსაც მძიმეს თუ ჩაუსვამ, ისევ ისე ეგეთი ფორმულა გამოდის და უამრავი ეგეთი ხო, აი ძალიან ბევრი მსგავსი რაღაცეები, რომელიც შემოკლებული ფორმულებია. ნუ ეს არაა ესე ჩვეულებრივი კლასიკური ფორმულა, როგორც ახლა თანამედროვე მათემატიკა და გეომეტრია იყენებს. ერთ სიტყვით, ასევე დამაინტერესა მე ხალხებზეც, თუ გამოიყენებდნენ ჩვენი წინაპრები, ნუ ეს ნახეთ, რომ ქართუ არის და ქართველები გვქვია და ფაქტია რომ გამოიყენეს ეს ქართუ, როგორც კალენდრის ფორმულიდან, ასევე მოცულობით სისტემის ფორმულაა ქართუ, 1 მილიონი სანტიმეტრ კუბი და დაგვარქვეს ჩვენ. ამასობაში ერთ-ერთი დიდი ჯგუფი იყო ქართველებისა მუშქები, რომელსაც ბევრ სხვადასხვა ქართულ ჯგუფს და ზოგიერთი მკვლევარი არ ქართველიც და არაქართველიც საერთოდ არაქართულ ჯგუფსაც მიაკუთვნებს, საერთოდ მუშქებს. უსირჩვილოები. ხო, კი ბატონო, და მუშქიც ჩვეულებრივ მუშქ როცა გაამრავლებ ერთმანეთზე, მუშქიც 216 მილიონია როგორც ქართუ, ანუ ტოლი სიტყვებია, ანუ თუ გაყოფ მერე იმ სიუ 216-ზე მიიღებ 1 მილიონ კუბურ სანტიმეტრს, ანუ იგივე მუშქიც ქართველია, მოსხიც ქართველია, მუსქიც ქართველია, მესხიც ქართველია და მართალია ესენი სხვადასხვა ადგილას ცხოვრობდნენ, ესეთი განფენილობა იყო და ასე შემდეგ, მაგრამ ცხადია ქართველები არიან და მაგათი მოტაცება უნდათ და ვიცით ვისაც უნდა მოტაცება. ეს უძველესი და მაგ ისტორიისა. უძველესი ტერმინი რომ არის, აი დაახლოებით მაქედან ზუსტად ეს პერიოდი შეესაბამება ბიბლიურ მაგ პერიოდს, წარღვნის შემდგომ პერიოდს, როცა ხალხების სახელები ჩნდება, იგივე მაგალითად თუბალი, რომელიც ჩნდება ქართველების ერთ-ერთი ეთნარქის სახელად, თუბალიც იგივე 216-ის ჯერადია და იღებ 1000-ს. ანუ 1000 არის 10 სანტიმეტრის კუბი, 10 10 10-ზე იღებ 1000-ს და თუბალი არის 216000 და თუ გაყოფ თუბალს 216-ზე იღებ 10 სანტიმეტრ კუბს. ანუ 10 სანტიმეტრი კუბი 1 ლიტრი არის თავის იდეაში და ახლაც როცა თანამედროვე მეტრულ სისტემაზე ზომავენ, სწორედ ლიტრას მაგითი ზომავენ 10 კუბური სანტიმეტრის მოცულობის კუბი, რომელშიც რა რაოდენობის თავიდან ეგრე დაიწყეს, ახლა დააზუსტეს, მაგრამ თავიდან ეგრე დაიწყეს გაზომა, როცა დაიწყეს რევოლუციური საფრანგეთის მერე დაიწყეს 10 სანტიმეტრ კუბში რამდენი წყალი ჩაეტევა და ეგ იყო ლიტრა. ხო და ანუ თუბალიც ამას და ბევრი უამრავი იგივე მაგალითად სიტყვაზე შავი ზღვის პირას დაახლოებით ლაზეთის დასავლეთისკენ ცხოვრობდნენ დღევანდელი თურქეთის ჩრდილო ნაწილში შავი ზღვის პირეთში ცხოვრობდნენ ქაშქები და ქაშქებზეც უამრავი ვერსიაა რა შეიძლება იყოს ეს ქაშქი და სადაურები, ზოგი ქართულ სამყაროს აკუთვნებდა, ზოგი ჩერქეზულს ქაშაგებთან კავშირში. ნუ საბოლოოდ ქაშქიც არის, როცა 216-ზე გაამრავლებ ერთმანეთზე 216-ზე გაყოფ, გამოდის მილიონ ნახევარი. ანუ ვთქვათ ქართუ თუ არის 1 მილიონი და მუშქი თუ არის 1 მილიონი, ქაშქი არის მილიონ ნახევარი, ზუსტად არის 216-ის ჯერადი, რაც ბუნებრივია ჩვეულებრივი და შემთხვევით ვერ მოხდებოდა და უამრავი მსგავსი, იგივე მაგალითად წერა მე და თქვენ რო ახსენეთ, იგივე ქუში მაგალითად, ქუში ჩვეულებრივი ასოების გადანაცვლებაა უშქისა, ანუ უშქი მილიონი, იგივე ასოებით არის აწყობილი ქუში, ერთ-ერთი ბიბლიური ადგილი, რომელიც ასევე იძლევა 1 მილიონს, 216 მილიონს და როცა 216-ზე სიუზე გაყოფ, რჩება 1 მილიონი კუბი. ანუ მასიურად გამოიყენეს ჩვენმა წინაპრებმა აი ამ ძველი ხალხების და არა მარტო ქართველი, არამედ მეზობელი ხალხების და ქვეყნების დასასახელებლადაც, ანუ მათი სახელების მოსაგონებლადაც. სახელდებისათვის. კი. ეტიმოლოგიის შესაქმნელად. კი ბატონო, გამოიყენეს ესენი. ასევე დავფიქრდით, რომ შესაძლებელი იყო, ნუ რადგან ამბანის გარიცხვიანება გამოიწვია მოცულობითმა სისტემამ, შესაძლებელი იყო კიდევ დაკავშირებოდა ამბანს და განსაკუთრებით გაინტერესებდა ასი, რადგანაც ასი ულოგიკოა ქართულშიც, მეგრულშიც და სვანურშიც, ანუ ლოგიკურად მიდის თქვა სიტყვაზე 20-ია ულოგიკო, ხო, არაფერი არ არის, მერე 20 მეორდება, 40, 60, 80 და ნუ მერე 100-ია ულოგიკო და მერე 100-იც თავისთავად ცხადია მეორდება. და გვაინტერესებდა 100 და დავფიქრდით, რომ ეს 100 ხო არ იქნებოდა თავიდან ასივ, ანუ 1 216, ანუ ამ შემთხვევაში თუ 1 216 იქნებოდა, მაშინ უნდა ყოფილიყო რაღაც 100 უნდა ყოფილიყო ეს, ანუ. ერთი უნდა ყოფილიყო ერთი, რადგანაც სი იყო 1 სანტიმეტრ კუბი, მაშინ 100 უნდა ყოფილიყო 1 სანტიმეტრი და მაშინ პირველი ასო იქნებოდა, ანუ რ არის 100, მე-19 ასო და ქართულ ანბანში და პირველი ასო ა უნდა ყოფილიყო მაშინ სანტიმეტრის მეასედი. ანუ ესე უნდა აგებულიყო ეს ანბანში მოცულობითი სისტემა და მართლაც თუ მსგავსად ჩათვლი რომ ა ასო რომელიც წერს ერთს არის სანტიმეტრის მეასედი, ესე ჩათვლი და 100 სინამდვილეში იყო 100, ვიფიქრეთ, რომ ეს არის ისეთი სისტემა, რომელსაც აქვს როგორც საზომები, ასევე აქვს კუბური სანტიმეტრები. ანუ რა რიცხვსაც რა წერს თითოეული ასო, აი მაგალითად ა წერს ერთს და ერთის ანუ 0.01 კუბური სანტიმეტრის კუბია, ანუ მილიმეტრის მეათედის კუბი არის. მაგალითად ი წერს 10-ს და ანუ მილიმეტრია თანამედროვე გაგებით და მილიმეტრის კუბიც უნდა იყოს ი, ანუ რამდენი იქნება მილიმეტრი მილიმეტრზე და საბოლოო ჯამში ესეთი ანუ ესეთი აზრამდე მივიდეთ, რომ ანი თავის თავში ნიშნავს, რომ როგორც წეღან რომ მკითხეთ ამ ანბანის ასოებზე, ანი თავის თავში ნიშნავს ნი მრავლობითია ქართულში, ძველ ქართულში და ანი არის ა ერთია, ხო და ნი მრავლობითი, ანუ ერთები დაახლოებით შეგიძლია ახალ ქართულში რო ანი ანუ აები რა, ერთები. ა ხო არის შეიძლება პირველებიც. ხო, ა ხო, ნუ ეგ სხვა გაგებით კი, მე ანბანში ამ შემთხვევაში ანბანში ვიძახი, რადგანაც არის ა პირველი ასო და წერს სანტიმეტრის მეასედს, ანუ მილიმეტრის მეათედს, ა არ არის ყველაზე პატარა სიდიდე, რადგანაც აგე მერე სულხან-საბას აქვს ჩამოწერილი უპატარა ესე სიდიდეები, აი ობობას ქსელზე რამდენიმე ათეულჯერ წვრილი სიდიდეები, რომლებიც აი ვთქვათ წამი იყოფა 60-ზე კიდევ, 60-ზე კიდევ, 60-ზე კიდევ, 60-ზე და ხო, თავის სახელები აქვს, ისე მასი, ბლისი და ესეთი სახელები, რომლებიც უწვრილესია, ანუ თუ არის მილიმეტრის მეათედი, ანუ ვთქვათ მეათედი პატარა, მილიმეტრის მეათედი პატარა, აი ის ერთეულები არის უპატარავესი, უწვრილესი. ესე იგი სჭირდებოდათ. კი ბატონო, და რადგანაც ამდე უეჭველად იყო ესეთი წვრილი, ვთქვათ, იგივე კოსმოსში ფართობების მანძილების დასათვლელად, იგივე მაგალითად სიტყვაზე ძალიან წვრილი, ვთქვათ, ოქრომჭედლობაში ან რაღაც ეგეთი წვრილი რაღაცების გასაკეთებლად და იყო ეგეთი ერთეულები, ას დაარქვეს, ანუ ერთ სანტიმეტრის მეასედს დაარქვეს ერთები, ანუ გაითვალისწინეს, რომ მართალია ერთია, მაგრამ რაღაც ერთებს კიდევ, სხვა პატარებს კიდე გულისხმობს თავის თავში და რადგანაც ა იყო პირველი ასო და დაარქვეს ერთები, ანუ აები, შემდგომში ყველა შემდგომ ასოს უნდა გაემეორებინა აები, ანუ მაგალითად სიტყვაზე ბ მეორე ასო იყო ორს ნიშნავდა, ორის კუბსაც ნიშნავდა და ბ-ს ნომი ეთითებინა, რომ ა-ზე ორჯერ მეტია. ამ შემთხვევაში ანი თუ იყო, ანუ ერთები, ბ-ს დაარქვეს ორი ერთები. მერე გ-ს დაარქვეს სამი ერთები, დ-ს ოთხი ერთები და საბოლოო ჯამში ვთქვათ რ ამ შემთხვევაში იყო 100 ერთები. ნიშნავს, რომ 100 100 შეიცავდა და პლუს ა კიდევ წვრილ რაღაცებს შეიცავდა თავის თავში. მაგან გააჩინა ასონიშნების სახელები? და თავიდან ვფიქრობთ, რომ ასონიშნების სახელები იქნებოდა ყველა ანზე დამთავრებული, ახლა ყველას არა აქვს ან დამთავრებული, სხვადასხვა დაბოლოებები აქვს, მაგრამ ძირითადად მაინც დომინირებს ეს ან დაბოლოება ბევრ ასოში. თუმცა მერე ესეთი რაღაცა მოხდა, თავისთავად ცხადია კიდევ განვითარდა ქართული სამყარო, გაუჩნდა გარკვეული ცოდნები, როგორც მათემატიკური, ვთქვათ, იგივე კალენდარული და გადაწყვიტეს, რომ ეს ცოდნა სადღაცას კიდევ აესახათ და ამ შემთხვევაში ის ასოები, რომლებიც არ ატარებენ ან დაბოლოებას ქართულში, აი მაგალითად სიტყვაზე ფარი მაგალითად, რომელიც ფ ასოს სახელი არის და რომელიც ღმერთის მფარველობის სიმბოლოდ არის, ვთქვათ, და კიდევ ბევრი რომ ვთქვათ, იგივე წილ, რომელსაც მიზნად დაეკისრა, რომ პი ყოფილიყო ქართულ სამყაროში და წილ აესახა, ეგენი არის ყველა ისეთი ასოები შეცვლილი დაბოლოებით, რომელშიც რაღაც ცოდნა დევს. იქიდან რაღაც ასოები წაკითხულია, ვთქვათ, სიტყვაზე, იგივე ერთ-ერთ გადაცემაში ვთქვით, რომ ეს ქართული ზუსტი მზის კალენდარი ბატონმა რამაზ პატარიძემ აღმოაჩინა ორ ასოში, ორი ასოს დასახელებაში, ეს სწორედ რასაც თქვენ მეკითხებით, დონში და წილში. დონ არის 4 70 და ანუ 0 70 და ნ 50. 4, 70 და 50 ერთმანეთს რომ მივეტეთ, 124-ია დონ. და პლუს კიდევ თვითონ d ნიშნავს 4-ს. აქედან გამომდინარე მიიღებ კალენდრის ფორმულას d თვითონ 4 და დონ 124, ანუ 4 უნაკო წელი და 124 ნაკიანი წელი. ასევე წილში წილ არის 31 100 და წერს 4000 და პის, ანუ როცა წ პით იქცა, ამანაც განაპირობა, ანუ 3, ანუ 31 და 1 4 4 და კიდე ნოლები, ანუ 3.14-ია ამ შემთხვევაში წ 31-ია და 4000 წს და აი მისი სახელის შეცვლაც, ანუ თან კიდევ მიუთითებს, რომ 3 წელიწადი არის 4 წლეულში, ანუ 31 ხო, 3 არის ნაკიანი და უნაკო და 1 არის ნაკიანი, როგორც არის ხოლმე ყოველთვის ხო, 3 უნაკო წელიწადია და 1 თებერვალია ხოლმე ნაკიანი. ანუ ამ ორ ასოში აღმოაჩინა, როგორც ნახეთ, ორივე შეცვლილი აქვს დაბოლოება, ანი არც ერთს არა აქვს დაბოლოება, არამედ აქვს დონი და წილი და რომელსაც აქვს შეცვლილი, ვფიქრობთ, რომ სულ ყველა არის რაღაც ცოდნის მატარებელი კიდევ დამატებით, რომელსაც ანი დაბოლოება არა აქვს სახელწოდებაში. ნუ ნაწილი იქიდან გაშიფრულია, ნაწილი საპოვნია თუ რას ნიშნავს და მაშინ იმ შორეულ ვთქვათ წარღვნის ახლო ხანებში აუცილებლად ექნებოდა ყველას ესეთი ერთნაირი ან დაბოლოება, მე თანდათანობით ცოდნების მიხედვით შეავსე და გამოვიდა ესეთი თანამედროვე ქართული აბანის დასახელებები. ნუ მათ შორის რატო დავფიქრდით, რომ 38 ასოიანი, ანუ 37 ასოიანი უნდა გამختارიყო და ნუ ვიე თვლაში შიგნით არის, მაგრამ 38-ია, მაგრამ რიგითი ნომერი არ აქვს. ოფიციალურად ხო არის 37 რიგებში, მაგრამ თუ დათვლი მიყოლებით 38 არის. ანუ ვიე ზის, მაგრამ ნომერი არა აქვს. თუ ნომრებით მიყევი ხო 37-ია, თუ ვიე მიათვალე, თითებით თუ დათვალე, მაშინ 38-ია. ხო, ამ შემთხვევაში იგივე პრინციპს რო გაყოლოდით, აი თქვათ, რაღაც ვიფიქრე რომ ა არის სანტიმეტრის მიასედი, მიხვალ საბოლოოდ 20-ზე, 20 როგორც გითხრათ, უცნაური არის, მანამდე ათობით მიდის, ანუ 11, 10, 11, 12, მიხვალ 20-ზე, 20-ის კუბი არის 8000, ანუ 20 წერს 100 კ და კ-ს კუბი არის 8000, 20 გამრავლებული 20 400-ია, კიდევ 20 გამრავლე 8000-ია და ვფიქრობდით, რომ რაღაცნაირად უნდა ასახულიყო ესეც დასახელებაში, რახან უცნაურია ეს და რადგანაც ვთქვათ ქართულში 20-ია, მეგრულში არის ეჩი და რომ მიიღო 8000, გჭირდება ჰეჩ, ანუ ჰ მერვეთი უნდა დაწერო, ანუ ნიშნავს 8-ს და ჩ ნიშნავს 1000-ს, ანუ ჰეჩ ამ შემთხვევაში ნიშნავს 8000, ანუ 8-ს გამრავლებ 1000-ზე და მიიღებ იმის კუბს, რაც უნდა იყოს ამ სისტემაში 20. ანუ ქვია კიდევაც ფაქტიურად, ნუ მეგრული მოგეხსენებათ, ნუ ზეპირად გადმოეცემოდა დამწერლობას საკუთრივ მეგრული თავის თავისთვის არ იყენებდა. აქედან გამომდინარე, ნუ ზეპირათაა დამახსოვრებული და ახლა მართალია ეჩს ამბობენ, ანუ ამ შემთხვევაში 5000, მაგრამ ჰეჩ ჩვეულებრივ ცვლის მერვე ეს ჩვეულებრივ მ5-ს და არის 8000, ანუ ადასტურებს, რომ ნამდვილად ეჩ არის 20-ის კუბი, როგორც უნდა იყოს. საბოლოოდ მიხვალ სივამდე, ნუ სივ თავისთავად ცხადია, ანუ 100 სივ, ანუ ერთი სივ, ანუ 1 216 არის სანტიმეტრ კუბი, რომელშიც 216, რომელიც 216 ნაწილად ყოფა. ანუ 0.6, 0.6, 0.6 რო გავამრავლებ ერთმანეთზე, გამოვა 216 და საბოლოოდ იღებ 100 სივს, ანუ 1 216, სადაც საბოლოოდ სივ დაიკარგა, დარჩა სი და ნუ ქართულშიც და მეგრულშიც და სვანურშიც და ახლა აშირ არის სვანურად მაგალითად და ეს ბოლო ვ დაკარგულია ყველგან. ამას რო იყენებ ნამდვილად და ნამდვილად რიცხვული მნიშვნელობას, ამას ადასტურებს მაგალითად იგივე ლაზური 1000, მაგალითად 1000, რომელიც ქართული თუ 10 100-ს ამბობს, ხანდახან ლაზურიც იყენებს მაგას და მეგრულიც იყენებს, ვითოში მაგალითად, ანუ 1000 მაგ გაგებით ამბობს. ლაზურად არის შილ ია, ოღონდ იოტათი შილია და ამ შემთხვევაში თუ დათვლი ჩვეულებრივ რიცხ მნიშვნელობას შ 900-ია, ი 10-ია, ლ 30, იოტა 60 და ნუ ა ამ შემთხვევაში მისათითებლად. და შილი არის 1000, ანუ ლაზურად 1000 რაც არის შილია. ხო, შილი არის 1000 ერთმანეთს რომ მიუმატებ და ა ამ შემთხვევაში თქვათ სიტყვაზე ბალია, მსხალია, ანუ ამ შემთხვევაში 1000-ია. დაახლოებით ეგეც ნიშნავს კრებაში, როცა შეკრება ამ რიცხ მნიშვნელობებს შილიასი,. რაც ასევე ბერძნულსაც ჰგავს სხვათა შორის და ბერძნულს ლოგიკა არ აქვს, რატომ უნდა ერქვას შილია და ლაზურს აქვს, როგორც ნახეთ, 1000-ია ნამდვილად თუ მათემატიკურად მიმატებას ჩაატარებ. სიტყვა აფშილიც მაგან ხო არ გააჩინეს? შესაძლებელია, ხო, ძალიან ბევრია ამ შემთხვევაში ვთქვათ სიტყვაზე 360 გრადუსის აღმნიშვნელი წრე, ხო, მაგალითად და ვთქვათ ვარაუდობენ რომ თუბალებიდან მერე ტიბარენები გაჩნდნენ, ხო? ეგეთი ვარაუდია, რადგანაც ერთ და იგივე ადგილას მოსახლეობდნენ მერე ცოტათი ჩრდილოეთი ტიბარენები და ტიბარენიც თავის თავში 360 ფარავს და ორჯერ 360 ტიბ და მერე ბ, ანუ ხო, ორჯერ 360 ტი, ანუ 360 არის იოტათი ტი და ბ ორი, ანუ 720 ორჯერ 360 და ბევრი ეგეთი, ანუ რაც ცოდნებიც ქონდა ძალიან ბევრ ტომებს ჰქვია. აი მაგალითად იგივე როცა დაითვალეს გრამების რაოდენობა ზუსტად და წონით სისტემა მიუსადაგეს ასევე გრამებსაც, ანუ ის 352 363-ში გადაიყვანეს, როგორც მერე ბატონმა გრაკლიანის წარწერის გათხრებისას, როცა აღმოაჩინა ბატონმა ვახტანგ ლიჩელმა, აი ეს საწონი ორჯერ 363 და თქვა რომ ეს საწონები არის ჯერადები, 363 ყველა იყოფა 363-ზე საბოლოო ჯამში, გადაიყვანეს საბოლოოდ 363-ზე და აი მაგალითად სახასიათოა, რომ კავკასიის სახელი კავკა რიგითობებით არის 726, ანუ 726 არის შეწყვილებული ქართული მინა, რომლის მოცულობის საწყაოც არის იგივე ქვის საწყაო აღმოჩენილი გრაკლიანზე, რომელშიც მარცვლეული იყრებოდა ხოლმე 726 გრამისა, რომელიც ქართულ წონით სისტემაში ერთეულებით, ანუ კოებით იყო 704 და 1.03 125 აქვს კოეფიციენტი, რაც აქვს როგორც ვთქვით ჭ-სა და ხ-ს და როცა ერთმანეთში გადაიყვან 726 გამოდის და კავკა ზუსტად არის ამ შემთხვევაში 726. ნუ შეუძლებელი ნამრავლე მათემატიკაა კავკა რო ერთმანეთზე გამრავლა და შემთხვევით რო ხვდებოდეს, თანხვდებოდეს, ხო, შეუძლებელი არის. შემთხვევითობა ახსენა და ეხლა ვინც მათემატიკა იცის, იმას ავუხსნი. არ თვითონ იცის, თვითონ მიხვდება ალბათობის თეორიაში რამხელა ალბათობაა ეს და ვინც არ იცის მათემატიკა და მაგალითად ნარდის თამაში იცის მარტო და ამაზე ან მსჯელობს, ან უნდა გაიგოს, ან ეწინააღმდეგება. აი ამ არსს ეს იმას ნიშნავს, რომ 100ჯერ გააგორო და 100ჯერ დუშაში მოგივიდეს. აი ესეთ შესაბამისად დამთხვევას საუბრობს ეს ადამიანი და ესეთი საოცარი დამთხვევებია. აი არა და ხო კავკასიაზე ათასობით ვერ რა ვიცი უამრავი არა მარტო კავკასიაზე წარმოიდგინეთ მისი რამდენი ლოგიკური დასკვნაა, რამდენი ეხლა მათემატიკას წინ ხო ვერაფერი ვერ უდგება. მათემატიკა და ლოგიკა არიან ყველაფერზე მაღლა, როდესაც რაღაცის დადასტურება გინდათ. თან ეს არის არითმეტიკაა რაღაც დონეზე და არა რაღაც იქ რთული გეომეტრიული პროგრესიები ასევე ამ სისტემაში, მოცულობით სისტემიდან დარქმეულ სახელებში, მაგალითად უშქი ხო, მილიონი ხო, უშ მარცვალი არის როგორც ნახეთ დომინანტი და რომ მართლა არქმევდნენ, ნამდვილად არქმევდნენ სატომო სახელებს და ქვეყნებს ჩვენი წინაპრები მოცულობით სისტემით, თუნდაც იგივე ქართული კუთხეები, ვთქვათ თუშეთი, რომელშიც ასევე უშ ფიგურირებს, მაგალითად თრუსო, რომელიც სავარაუდოდ თრუშო უნდა ყოფილიყო, მაგალითად შაუშეთი, რომელშიც ასევე უშ არის, ერუშეთი, რომელიც ასევე უშ არის, ანუ ჩვეულებრივ შემორჩა ქართულ კუთხეებს. ხო, კი ბატონო, თუნდაც უშვა, ანუ შემორჩა ჩვეულებრივ ქართულ კუთხეებს და ის კი არა, აი მაგალითად სიტყვაზე, ეხლა იმ დღეს ერთ მეგობარს მივწერე და მანაც მიმწერე, თუ აი ქალაქებიცაა საქართველოში, რაღაც ისეთი მდგომარეობასავით შეიქმნა ენაში, რომ ანუ ინერციით იქნება, აი თქვა სიტყვაზე ხაშურზე მითხრა, ხაშურიც 216 მილიონია, ანუ 1 მილიონი გამოდის. ხაშური მართალია არ არის ახალი ტერმინი, რადგანაც ასურულ წყაროებშიც იხსენიება ხაშურის მთა, როცა მაგალითად დიაოხის წინააღმდეგ ლაშქრობდნენ, მაგრამ ნუ ძველი ტერმინია, მაგრამ ეგეც ეგეთი ტერმინია, რომ როგორც ნახეთ, თავის თავში შეიცავს 1 მილიონ კუბურ სანტიმეტრს, ანუ 216 მილიონს. რუსთავიც ეგეთია. და მე ნახეთ, რაც ჩავამატებდი, ძალიან ბევრი ქართული ტოპონიმი შესაბამისად ერთნაირი იყო და მერე ქართველებმა რო ერთმანეთისგან რაღაცა მცირე განსხვავებები შექმნეს. აი მაგალითად ცხინვალის ზემოთ რო არის ქურთა, მაღალი ალბათობის მათ ქორთა ერქვა, გამიგეთ და შესაბამისად რაღაცნაირად რო ქორეთი არის და ესე განასხვავებთ. იგივე თქვენ რო ბრძანეთ წეღან მენიშნა სოფელი მოძვი, რომელიც შეიძლება ბოძვი იყო, გამიგეთ და იცვლება ეხლა. აი ჭულე მაგალითად ახალციხის ხო ჭულეს ჩვეულებრივ არის. ერთი მინა არის, ოღონდ ჩვეულებრივი ძველ საწყალოზე, სანამ გრამებზე გადმოიყვანდნენ, ჭულე, ჭულ ხო ისე რაც არის, თუ დაუსმევ 3.2 ერთად გადააქცევ, ჭულე ჩვეულებრივ მაგ სისტემაში არის. იგივე ღვაწლი ხო ვთქვით და ჭვლილიც მაგალითად, იგივე ჭვლილიც და არის 12 მინა არის, ანუ შედარებით ცოტაა ხო, წვლილი შედარებით ცოტაა, ვიდრე ღვაწლი ისე რაც არის. როცა ვიღაცა დიდი მეცნიერია, დიდი ადამიანია, მაგაზე არ ამბობენ წვლილი შეიტანო, ამბობენ ღვაწლი შეიტანა. ღვაწლი უფრო დიდია და ამ სისტემაში ღვაწლი დიდია, ვიდრე წვლილი, ანუ რამდენჯერმე დიდია მათემატიკურად ღვაწლი, ვიდრე წვლილი. იქაც იქიდან მოდის, რომ ის პატარა იყო და ის დიდი ერთეული იყო, იმიტომ დარჩა წვლილი და ძვირფასო მეგობარო, 10 წუთი დაგვრჩა, საიდანაც 5 შენია, 5 ჩემია. კი ბატონო, შეაჯამებთ თქვენ ხო მერე ბოლოს? ხო, შევაჯამებ და თანაც ბიბლიურ ახსნებს მოვუძებნი, ბიბლიიდან არსებულ ახსნებს მოვუძებნი და აპოკრიფული ტექსტებიდან მოვუძებნი ახსნებს თქვენს განმარტებებს რა, რამაც ძალიან გამახარა ეხლა რამდენიმე. კი ბატონო, იგივე მაგალითად სიტყვაზე ისრაელი, ისრახელი ითქმოდა ძველ ქართულად და ს და შ ახლაც ხშირად მონაცვლეობს, როგორც ევროპის, ასევე აზიის ქვეყნებში, ქართულშიც მოგეხსენებათ, სვანურ მეგრულ ქართულში ს და შ მონაცვლეობს და იშრახელის შემთხვევაში 216 მილიონია იშრახელი, ანუ ეგეც 1 მილიონია და ასევე იშრახელი რო შესაძლებელია, ისრაელი რო იშრახელი ყოფილიყო შესაძლებელია, მართალია ბიბლიაში არა, მე რაც მაქვს წაკითხული და ნუსხებიც არა მართალია იშრახელი მოხსენიებული, მაგრამ სამაგიეროდ მოხსენიებული არის ისმაილი, კიდევ ერთი ბიბლიური ეთნარქი, როგორც იშმაილი, ანუ ორივენაირად ხვდება ისმაილი, როგორც ისმაილი და როგორც იშმაილი. და იერუსალიმიც სამნაირად წერია, ხან ხეირვათი წერია, ხან იერუშალიმი, აი მიაქციეთ ყურადღება იერუსალიმის სახელწოდებასაც. კი, იერუშალიმიც, ოღონდ იერუსალჰემს ხო ეძახდნენ იერუსალჰემს, იერუშალჰემი, ოღონდ ხ ასოთი, ანუ ჰეთი კი არა, ხ ასოთი, აი 36 ხ ასოთი, ეგეც ჩვეულებრივ არის მაგ სისტემის ჯერადი, ანუ იერუშალჰემი, დაახლოებით იგივე ქვია, იერუშალაიმ ახლაც ეძახიან დაახლოებით ეგრე. ანუ ეს არაა ჩვენი ყურით მოთრეული ამბები, მტკვარ-არაქსის კულტურა ჩადიოდა ეგვიპტემდე, ბატონებო, ანუ ჩვეულებრივ ეგვიპტეშიც არის აღმოჩენილი მტკვარ-არაქსის კულტურის ნილოსის ნაპირებზე მტკვარ-არაქსის კულტურის ნაშთები, მათ შორის ესე ვიწრო ზოლად ჩაყვებოდა ორივე მხარეს, როგორც ხმელთაშუა ზღვას, ასევე ზაგროსის მთიანეთს, სადაც ახლა ეს საომარი მოქმედებები არის, ელამისკენ და შუაში იქცევდა შუა დინებას ტიგროსისას და ევფრატისას. ნუ დღეს რაც არის აღმოჩენილი ყოველ შემთხვევაში, ესე ორკაპად ჩადის ეგვიპტისკენ და ელამისკენ, დღევანდელი ქუვეითისკენ და ერაყისაკენ და ასევე დღევანდელი ეგვიპტისკენ და ისრაელისკენ და იქ ჩვეულებრივ იყო დაახლოებით 5000 წლის წინ გავრცელებული მტკვარ-არაქსის კულტურა. ანუ ეს ჩვენი ენის ნაშთებიც არის, რასაც ახლა ვლაპარაკობთ ჩვენ იმ ტოპონიმებზე და არა მაგალითად ჩვენი მოგონილი. ანუ ოდესღაც როცა იქ ჩვენი კულტურა გავრცელდა იქ, ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ, სახელები შეარქვეს და ის სახელები ზოგი ზუსტად, ზოგი დამახინჯებით შემორჩა ჩვენამდე, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ იხდე, რომ ამ ჩვენი სისტემიდან არის, მოცულობითი სისტემიდან არის. ხო, ბარემ შევაჯამებ იმით, რომ რატო იყო საჭირო ეხლა დამატება ამ ბოლო ორი ასოსი, ჰ-ესი და ხ-ესი. ჰ-ე და ხ-ე, ანუ ჰ-ე 9000 წერს, ჯ წერს 8000, ხ წერს 9000 და ჰ-ე და ხ-ე წერს 10000, რადგანაც ეს 10000 სინამდვილეში არის 10000 სანტიმეტრის მეასედი, ანუ 100 სანტიმეტრია ამ გაგებით და უნდა დაეწერა ამბანს 1 მილიონი კუბური სანტიმეტრი. თუ არ ჩაუმატებდი ჰ-ეს და ხ-ეს, დაწერდა 800 000 კუბურ სანტიმეტრს ჯ და როცა დაამატეს ხ და ჰ-ე და ხ-ე და მან დაწერა, ამბანმა დაწერა მილიონი კუბური სანტიმეტრი, ანუ 100 100 100-ზე სანტიმეტრი. და აქედან გამომდინარე, ვთქვათ, იგივე ანალოგიები, რომ მაგალითად ქართული ამბანი ლაზარეა, ლაზარე ქრისტეს მეგობარია, ქრისტე სიტყვაა და სხვა, იგივეც შესაბამისობაში, იმიტომ რომ ქართუ იგივე 216 მილიონი სივარის და ასევე 216 მილიონი არის ქართული ამბანის ნამრავლი ერთმანეთზე, რო გაამრავლებ, ანუ ამ შემთხვევაში ქართული ამბანი იგივე ქართუა და როცა ღმერთი ამბობს, რომ მე ვარ ანი და ხოე, ეგეც იგულისხმება, რომ არის. ლაზარეს ტოლი, ქართული ამბანი. ასევე ამ ფუნქციას კიდევ ანის დახვევის შემთხვევაში ასრულებს ასო ვიე ურიცხო არის და უნომრო არის ამბანში, მაგრამ თან თითქოს არ არის, ანუ ღმერთის გამოსახულებასავით არის ვიე. თან არის, თან არ არის, თან წარმოადგენს რაღაცას, თან არ წარმოადგენს, ყველგან არის ვიე. ახლა ამჟამად 21-ის მერე ზის, 21-სა და 22 შუა ზის, მაგრამ რიცხვი არა აქვს. ამ შემთხვევაში თუ აიღებდი, რომ ანი და ჰოეა, ანუ 38 ასო გამოვიდა, ხო, ვიეს ჩათვლი. 38 არის ფარული რიცხვით 741, ანუ ღმერთი, ამაზე გრაკლიანის წარწერაზეც ვილაპარაკე და ქართული ამბანის მთლიანი მოცულობა, ანუ მთლიანი ფარული რიცხვითი მოცულობა 1 2 3 38 არის 741, ანუ ღმერთი და რადგანაც ანი და ჰოე უნდა იყოს ღმერთი, ამ შემთხვევაში ა და ჰ-ც ხო თავისთავად ღმერთი მთლიანი ამბანი, იმიტომ რომ 38 ასოა ვიეს ჩათვლით, ხო? ასევე ვიე რო გამოვყოთ ცალკე როგორც 1, როგორც ა, როგორც ანი და დანარჩენი 37 რო გამოყო, ანუ 1 და 37 ამ შემთხვევაში მაინც იღებ, ანუ ანი და ჰოე იღებ 38-ს, ანუ ღმერთს და ღმერთი რომ ამბობს რომ მე ვარ ანი და ჰოე, ამ შემთხვევაში ქართული ამბანის თავისი ვიეთი ამტკიცებს, რომ 1 და 37 არის 38, ანუ ღმერთი. ასევე თუ პირიქით შემოვაბრუნე 37 ასო და აქეთ ერთი ასო ვიე, რომელსაც იგითი ნომერი არ აქვს, გამოდის 3 7 1. 3 7 1 პოზიციურად რო წაიკითხო არის გზა და კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ ქრისტე რომ ამბობს, რომ მე ვარ გზა, ქართული ამბანის 37 ასო და ვიე არის 3 7 და 1 გ ზ ა, ანუ ქართული ამბანი გზაც არის, როგორც ნახეთ და ბევრი ეგეთი შინაარსი აქვს დაფარული, რომელსაც ჩვენ ვერ შევწვდებით ალბათ საბოლოო ჯამში. შენ გენაცვალე გულში, შენ გენაცვალე სიტყვაში, პასუხში, გონებაში, ვაჟკაცობაში, შრომაში, ეს ადამიანი მასწავლებელი კაცია. ეს ადამიანი პედაგოგი კაცია, ეს ადამიანი ისტორიკოსი კაცია და მე მინდა ყველას ვთხოვო ძლიერი ამა ქვეყნისანი ვინც არის და სამშობლოზე და მეცნიერებაზე ვისაც შესტკივა გული. აი მიტროპოლიტი ანანიასაგან ჩვენ გვაქვს კურთხევა, რომ შევქმნათ სამეცნიერო განყოფილება, სამეცნიერო ჯგუფი, სამეცნიერო ფრონტი, სამეცნიერო ორგანიზაცია. მოგეხსენებათ ეხლა რაც ჭირდება მეცნიერს, ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული, ჩვენ არ გვჭირდება ეხლა დაზგები და ჩვენ არ გვჭირდება რაღაც დიდი ტერიტორიები და ასე შემდეგ და მოდით ნებისმიერ ადამიანს, ვინც შეიძლება ქველი იყვეს, ვინც შეიძლება იყვეს ამითი თვითონაც დაინტერესებული იყვეს, შესაბამისად, თქვენს განკარგულებაში ვიქნებით. თქვენს თქვენ დავალებებსაც მივიღებთ და შესაბამისად შეგვაქმნევინეთ ესეთი ორგანიზაცია, ესეთივე ჯგუფი. ეხლა მე სახელმწიფო მოხელე ვარ, მეც სანახევროდ პედაგოგი მასწავლებელი კაცი ვარ, ეს სრულიად პედაგოგი მასწავლებელი, იცით ჩვენი შესაძლებლობები და გამომდინარე აქედან უკვე ხვდებით რა და კიდევ ერთხელ გთავაზობთ საკუთარ ძალისხმევას, საკუთარ ერთგულებას. ეს ეხლა სპონტანურად წამომივიდა ეს აზრი და ამაზე თუ საუბარი გნებავთ და ასე შემდეგ, დიდი სიხარულით შეგხვდებით. გნებავთ მე და ელიზბარი, გნებავთ მარტო ელიზბარს დაუძახეთ და შესთავაზეთ მას თქვენი პირობები და მათი განხორციელება ჩვენზე იყოს. შესაბამისად, რის თქმა მინდა, იცით? ვისაც ბიბლიას სწამს, და ვისაც ლოგიკური აზროვნება აქვს, ამისი დაეჯერება, ძალიან მარტივად დაიჯერებს ამ ბატონის ახსნებს. მე მინდა გაგახსენოთ, რომ შესაბამისად ღმერთი ავალებს ადამიანს, რომ მან დაარქვას სხვადასხვა არსებებს, სხვადასხვა სხეულებს, სხვადასხვა სამოთხეში არსებულ შესაბამისად უამრავ არსება იქნება თუ საგანი იქნება სახელები. და მერე ეს ცხადია გაგრძელდებოდა მთელ კაცობრიობაზე, ხო? ადამი ამას დაავალებდა თავის მოდგმას, თავის ხალხს და ასე შემდეგ. 960 წელი ამ ადამიანმა იმიტომ იცხოვრა, ცალკე ღმერთის დაშვება იყო, რომ ცალკე შესაბამისად მიეცა ეს ცოდნა, ეს ცნობა, ეს დავალება და ღმერთისგან მოცემული უამრავი დაყვალიანება თავისი შთამომავლობისადმი და წარღვნამდელ ადამიანებში რო უამრავი გონება ცხოვრობს, ბიბლიაში წერია ეხლა კაენი მართალია რაღა დამნაშავე ადამიანი იყო და მიწის პირისაგან დაწყევლილი ადამიანი იყო, ღმერთისგან კი არა. და მის შთამომავლობაში ფაქტობრივად მეოთხე თაობაში, მეხუთე თაობაში ჩნდება თუბალ-კაენი, რომელმაც საოცრება გააკეთა, შეიძლება ითქვას, რომ რკინის მოპოვება შეიძლება ჩვენ დავაყენოთ უდიდეს გამოგონებასთან, უდიდეს აღმოჩენასთან და ეს მეცნიერებაა, ეს არ არის შემთხვევითი საქმე, მეტალურგია დიდი მეცნიერებაა და წარღვნამდელი ადამიანები ცხოვრობენ, ხომ მეთანხმებით ელიზბარ? უდიდესი გონებები არიან, იგივე ღმერთი რომ ნოეს ავალებს დააკვალიანებს. საზომ ერთეულებით უხსნის, რომ ესეთი გემი უნდა ააშენო, ესეთი კიდობანი უნდა ააგო და ასე შემდეგ, იქ უკვე ჩამოყალიბებულია საზომი ერთეულები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. სხვათა შორის ბატონო ნუგზარ, გენაცვალე გაგახაროს ღმერთმა, გადავაცილოთ ცოტა. თქვათ, მოდი რომ თუბალი რომ არის 10 კუბური სანტიმეტრი, ხო? ანუ 1 ლიტრი, ეგაც ალბათ შემთხვევითი არ იქნება, რადგანაც როგორც წესი, სხვადასხვა ნივთიერებები, იგივე ლითონები წყალთან შედარებით გარკვეულად მძიმეა ხოლმე, მაგალითად 7, მგონი რომ ჯერ არის მძიმე რკინა წყალზე, თქვა 9, რაღაცა ჯერ არის სპილენძი, 19 ჯერ არის ოქრო და ეს ზუსტად 1 ლიტრა თუბალი არის საწონი, ანუ წყალი რომ არის 1 ლიტრა, იმ 1 ლიტრაში რო ვთქვათ რკინას ჩაასხავ, ზუსტად იმდენჯერ მეტი იქნება, რამდენჯერაც რკინა წყალზეა, ჩვეულებრივ, როგორც ვთქვათ, ოქროს თუ ჩაასხავთ და წყალი 1 ლიტრა, ოქრო 19 ლიტრაზე მეტი იქნება, 19 კილოზე მეტი იქნება ამ ლიტრაში მოთავსებული, ანუ ჩვენ საზომი ერთეულის სახელი ჰქვია თუბალს, ანუ 1 კუბური სანტიმეტრი, ანუ 1 ლიტრა წყალი. გენაცვალოს, ჩემი თავი. საოცარი მიგნებაა და ნახეთ რის თქმა მინდა, აი ამ ფუძე ერს, აი ამ ფუძე ხალხს, წარღვნამდელ ადამიანებს და წარღვნის შემდგომ ადამიანებს უდიდესი მისია ქონდათ, რომ ყველაფრისთვის თავისი სახე, როგორც ეხლა მაგალითისათვის დღეს არის უამრავი ახალი სიტყვა, ეს მაგალითად ტელეფონი იქნება, რაკეტა იქნება და ასე შემდეგ და ვიღაცა ცდილობს რომ ამას დაარქვას. რა მხელავალდებულება ქონდათ შესაბამისად ამ ადამიანებს, ფუძე ერის ხალხს, რომ დაერქმიათ ყველაფრისთვის თავისი სახელი. ჩნდებოდა ახალი ერი, ჩნდებოდა ახალი ხალხი, მათთვის აუცილებელი იყო, რომ რაღაც სახელი დაერქმიათ და ეს სახელი აუცილებლად მოდიოდა ცალკე რაღაცა ნიჭით და ცალკე რაღაცა შინაარსით. როგორ შეიძლება რომ ამდენი რამე იყოს შემთხვევითი. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ჩვენი ქართული ენა ცალკე კაცობრიობის გასაღებია და კაცობრიობის შიფრის გამხსნელია და ცალკე უკვე ჩანს, რომ მაღალი გონებების, ზეციური გონებების, ღმერთისგან მიცემული რაღაც მეთოდოლოგიით აწარმოა და შექმნა და ხანგრძლივი პროცესია ეგ. როგორც დედამიწა დაპატარავდა, წარმოიდგინეთ ეხლა რომ რამდენი ხანი ჭირდებოდა მაგალითისათვის დასავლეთ საქართველოში ჩასვლას, ხო? და დღეს გაცილებით უფრო ჩქარა შემოუვლი ორჯერ, სამჯერ დედამიწას. როგორც დედამიწა დაპატარავდა, ესევე დაპატარავდა შესაბამისად კაცობრიობის ისტორია და უკვე მე გთავაზობთ ესეთ რაღაცას. ეხლა მე ვინა ვარ რომ ესეთი რაღაც შემოგთავაზოთ, მაგრამ იმ ფუძე ერის ხალხს, იმ ფუძე ქვეყნის ხალხს შესაბამისად უკვე ჩვენ გაცილებით მარტივად შეგვიძლია დავუძახოთ ქართუელები, ხო? ქართველები, რამე თუ ეს ენა ფაქტობრივად რჩება, რომ ყველაზე ახლობელია იმ სამყაროსა და იმ ეპოქისადმი რა. იგივე აპოკრიფულ ტექსტებში წერია, რომ აქეთა მხარე, ანუ ღვთის შვილები, სითის შვილები არიან ვარსკვლავთმრიცხველები, მოაზროვნეები, სიტყვები შექმნეს, აი სიტყვა ქალდეა მათგან წამოვიდა, ხალხი ტოპონიმები შექმნეს, ვარსკვლავთმრიცხველობა დაიწყეს და ასე შემდეგ. ამისი უგულებელყოფა არ შეიძლება მეტი რანაირად მოეწოდებინათ ჩვენთვის ეს და ამასთანავე წარმოიდგინეთ ეხლა რომ ვსაუბრობდით, წარმოიდგინეთ ეხლა მე მინდა მაინც ჰუმანიტარულ სფეროში გადავიჭრე და რა სასწაული რაოდენობის ლიტერატურა გვაქვს, ხო? მხატვრული ლიტერატურა იქნება თუ ჰიმნოგრაფია იქნება თუ ჰაგიოგრაფია იქნება ადრეული საუკუნეებისა და ალბათ ხო ლოგიკურად ვიმსჯელოთ, რომ ალბათ 1000 ჯერ მეტი და 10000 ჯერ მეტი და 100,000 ჯერ მეტი ვინძლო დაკარგულია, წარმოგიდგენია ეს ხო, მარცვლებია რასაც ვპოულობთ რაღაც ჩვენ. აბა რა მარცვლებია, აი რაღაცა და იგივე ქართული პოეზია მსოფლიოში რო ყველაზე პირველ ადგილზეა, რა დონეზეა, წარმოიდგინეთ შემცირებული და დაპატარავებული და რა გონებები გვეყოლებოდა და რა პოეზია იქნებოდა და რა მწერლობა იქნებოდა, აი ბატონი ელიზბარის კვლევებიდან გამომდინარე. ადრეულ ეპოქებში იგივე 30 საუკუნის წინ, სადაც ჩვენი პირველი დამაქცევარი ხალხი ასურელები მოვიდნენ და ასე შემდეგ. კიდე ერთხელ მოგმართავთ თხოვნით. კიდე ერთხელ მოგმართავთ თხოვნით. მე ჩემზე იყვეს პატივისცემა, ჩემზე იყვეს დიდი თხოვნა და ჩემზე იყვეს ყველანაირი დაფასება თქვენი, ოღონდაც ეს ადამიანი აკადემიურმა გარემოებმა, დეკანატებმა, კათედრებმა, უნივერსიტეტების კათედრებმა, უნივერსიტეტების. დეკანატებმა, ისტორიის მიმართულებებმა, ქართული ენის მიმართულებებმა, ლინგვისტიკის მიმართულებებმა მოიწვიეთ ეს ადამიანი, გეხვეწებით, არ შეიძლება ეს ენთუზიაზმი ჩაქრეს თქვენგან. სამარცხვინო იქნება ენთუზიაზმის მოკვლა, შესაბამისად, დანაშაული იქნება პიროვნულიც და აი ამ შემთხვევაში უკვე სახელმწიფოებრივიც რა. და როგორი უწყვეტი პროცესი იყო, ნახეთ ბატონო ნუგზარ, ეს ვილაპარაკეთ ჩვენ ამ მნიშვნელოვან მარცვალზე, ჩხ მარცვალზე და ც მარტო ჩვენა გვაქვს. მარტო ჩვენა გვაქვს დედამიწაზე, ეს არის საოცარი ვერცხლიდან, სიცოცხლიდან, ცხონებიდან და ცხებულობიდან და დააკვირდებით, აი, ვთქვათ, მეცნიერულად რომ მივუდგეთ, დაახლოებით 13,000 წლის წინ ვარაუდობენ ცხვრის მოშენებას და 5500 წლის წინ მტკვარ არაქსში ცხენის მოშენებას და დააკვირდით, მნიშვნელოვანი შინაური ცხოველების სახელები ცხზე იწყება. იგივე 13,000 წლის წინ რო ცხვარი, იგივე მაგალითად ცხენი, იგივე ცხზე იწყება. ჩხოუა მაგალითად ძროხა მეგრულად, ანუ ქართული სიტყვა არ არის, როგორც ამბობენ ძროხა და ნუ ჩხოუ მეგრულად, ასევე ჩხუმი მაგალითად თევზი, ხო, რაც მნიშვნელოვანი ფუძეები იყო, აი ეს მნიშვნელოვანი შინაური ცხოველებში, ეს მნიშვნელოვანი ფუძე გამოიყენეს ცხ, ანუ ხ, ხორხის მიერი ხთია ცხ და 63-ია ც-ს და ხ-ს რო ერთმანეთს მივუმატებ 63-ია და ნახეთ აღდგომაც 63 არის. ანუ ცხ და ანუ 63 და აღდგომაც ცხებული. ცხებული და აღდგომაც არის 63. ანუ რა სიგრძე ფუძეა, წარმოვიდგინეთ საიდან დაიწყეს ამ ცხს დარქმევა და ბოლოს აღდგომაც გამოიყვანეს ცხ, ანუ 63 ცხებული, მაცხოვარი და საბოლოოდ ან უწყვეტი ღერძია ამ შემთხვევაში. ჩვენ შეგვიძლია გეწვიოთ თქვენ და 2-3 საათი ვისაუბროთ უკვე გაცილებით უფრო შინაურ გარემოში და თქვენგან კარგულებაში ვართ. ნუგზარ ვანიშვილი და ელიზბარ ბზარაშვილი, თქვენი მეგობარია, თუ გინდათ ასეთი სფერო, თუ გინდათ ასეთი კვლევა. გაგახაროს ღმერთმა. აიხარო, დიდი მადლობა. მშვიდობა, ჯანმრთელობა. ღმერთმა დალოცოს ქართველი ერი და ღმერთმა დალოცოს და განავრცოს ქართული ენა ჩვენი შვილების გამრავლებით და გახალებით..